მოგესალმებით Mazda ცენტრ Tegeta შოურუმიდან. მე ვაკო ვარ და კვლავ გიბრუნდებით Mazda-ს ვლოგებით. დღეს მინდა გესაუბროთ crash test-ზე, ანუ ავტომობილის უსაფრთხოების შეფასების პროგრამაზე. ევროს სტანდარტების მიხედვით, სანამ კონკრეტული მოდელის შეძენის შესაძლებლობა ექნება მომხმარებელს, მანამდე ავტომობილმა უნდა გაიაროს ევროს სტანდარტების უსაფრთხოების ტესტი, რომელიც 12 საფეხურისაგან შედგება და 4 ძირითად მიმართულებას მოიცავს. ზრდასრული მძღოლისა და მგზავრის უსაფრთხოება, ბავშვების უსაფრთხოება, ასევე ქვეითთა უსაფრთხოება, რომელიც მოიცავს ველოსიპედის მძღოლის უსაფრთხოებას და უსაფრთხოების ინოვაციური ტექნოლოგიები, რომელიც მძღოლს ეხმარება ავარიის თავიდან აცილებაში. უფრო ცლად კი უსაფრთხოების 12 საფეხურის შემდეგნაირად გამოიყურება. წინა გვერდითა კუთხით დეფორმებულ ბარიერზე შეჯახება, ავტომობილის სრული წინა ნაწილი თხის ზედაპირზე შეჯახება, გვერდითან მოძრავ ბარიერთან შეჯახება, რომელიც მოიაზრება ავტომობილი, ასევე გვხდება გვერდითან ნაწილით შეჯახება ხის ზედაპირზე, კისრის დაზიანების ტესტი, ქვეითთან შეჯახება თავის, ფეხის ქვედა კიდურის და წვივის დაზიანებით, სამუხრუჭე სისტემა ქვეითთან, ავტომობილთან, ველოსიპედებთან და ბოლოს ზოლში ავტომატურად დაბრუნების ფუნქცია. იმისათვის, რომ უფრო გასაგები იყოს, თუ რას მოიცავს ზემოთ ჩამოთვლილი პუნქტები, განვავრცოთ თითოეული მათგანი. ავტომობილის წინა გვერდითა კუთხით დეფორმებულ ბარიერზე შეჯახების დროს, საცდელი ავტომობილი 50 კმ/სთ სიჩქარით ეჯახება მოძრავ ბარიერს. საცდელ ავტომობილში წინს ხედან ზრდასრულები, ხოლო უკან ორი ბავშვი. ეს სურათი იმეორებს მცირე საოჯახო გადაადგილებას. ამ ტესტით ფასდება შეჯახების ზონები და ავტომობილის თავსებადობა. შეჯახების დროს ავტომობილის კონკრეტული დეტალი თავის თავზე იღებს დარტყმის ძალას, იმისათვის რომ გზავრის კაფსულა არ დაზიანდეს. შემდეგ ეტაპზე ავტომობილი ეჯახება სრული წინა ნაწილით ხის ზედაპირს. ამ დროს მოწმდება ავტომობილის პასიური უსაფრთხოების სისტემა, რომელშიც მოიაზრება ბალიში, ჩვენს ნაცნობი აირბაგი და ასევე ღვედი. მომდევნო ორ პუნქტში ავტომობილი მოწმდება გვერდთან შეჯახების დროს. პირველ შემთხვევაში მოძრავ ბარიერთან შეჯახების დროს საცდელ ავტომობილს მეორე ავტომობილი ეჯახება გვერდიდან, ხოლო მეორე შემთხვევაში საცდელი ავტომობილი თვითონ ეჯახება ხის ბარიერს, მაგალითად ხეს ან ბოძს. ასევე გვხდება ავტომობილის შეჯახების დროს კისრის დაზიანების ტესტი. ამ დროს მოწმდება უკანა დარტყმის დროს თავისა და კისრის დაცულობა. აღნიშნული ტესტის დროს მანქანის სავარძელი სწრაფად მიიწევს წინ 16-დან 24 კმ/სთ სიჩქარით. შემდეგი ნაწილი კი ქვეითთან შეჯახების დროს კონკრეტული დაზიანებების შემოწმებას გულისხმობს. ქვეითთან შეჯახება თავის დაზიანებით, ქვეითთან შეჯახება ქვედა კიდურის დაზიანებით, ქვეითთან შეჯახება წვივის დაზიანებით. შემდეგი ნაწილი არის ავტომობილის მუხრუჭის შემოწმება, რომელიც ჩვენთვის ნაცნობი არის როგორც smart brake system. მასში შედის დამუხრუჭება ქვეითთან, დამუხრუჭება ავტომობილთან, დამუხრუჭება ველოსიპედთან და ბოლოს მოწმდება ავტომობილის ინოვაციური უსაფრთხოების ტექნოლოგიები, რომელიც მძღოლს ეხმარება საავარიო სიტუაციის თავიდან აცლებაში. მასში შედის line-keep სისტემა, რომელზეც ჩვენ წინა ვლოგში საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ. Mazda-ს ყველა მოდელს აღნიშნულ crash ტესტებში უმაღლესი 5 ვარსკვლავის შეფასება აქვს მიღებული. თქვენ შეგიძლიათ ეწვიოთ Euro NCAP-ის საიტს და იხილოთ ევროს სტანდარტების ოფიციალური მონაცემები ნებისმიერ მოდელზე. ამით დაგემშვიდობებით, აღნიშნული ტესტები მიუთითებს იმაზე, რომ თქვენ თავი შეგიძლიათ იგრძნოთ მშვიდად Mazda-სთან ერთად.